მოგესალმებით ბათუმელების პირდაპირ ჩართვაში, მე ჟურნალისტი ლელა დუმბაძე ვარ და ტრადიციულად ვიმყოფებით ბათუმში, საკონსტიტუციო სასამართლოს მიმდებარე ტერიტორიაზე, სადაც 226 დღეა მოქალაქეების საპროტესტო აქცია მიმდინარეობს. ქვეყანაში უკვე მე-9 თვეა, რაც საქართველოს მოქალაქეები პროტესტში არიან, ისინი აპროტესტებენ გასული წლის ოქტომბრის საპარლამენტო არჩევნებს, რომელიც არ აღიარა საქართველოს მოსახლეობის ძალიან დიდმა ნაწილმა, ასევე ეს არჩევნები არ არის აღიარებული საერთაშორისო პარტნიორების მიერ. საქართველოს მოსახლეობა პროტესტშია, რადგან ისინი მიიჩნევენ, რომ ოქტომბრის არჩევნები იყო გაყალბებული, რადგან მიტაცებული იყო მათი ხმები, არ იყო ამ არჩევნებზე გამოხატული მოქალაქეების თავისუფალინება, რომ ეს არჩევნები არ ჩატარებულა თავისუფალ და გამჭვირვალე გარემოში და რაც მთავარია, დარღვეული იყო ამ არჩევნებზე საყოველთაობისა და ფარულობის პრინციპი და ამასთან დაკავშირებით საქართველოს მაშინდელმა პრეზიდენტმა სალომე ზურაბიშვილმაც გააკეთა განცხადება, რომ ეს ორი პრინციპი იყო დარღვეული ამ არჩევნებზე და საკონსტიტუციო სასამართლოში შეიტანა სარჩელი, თუმცა საკონსტიტუციო სასამართლოს ამ საკითხთან დაკავშირებით არ უმსჯელია მაშინდელმა პარლამენტის წევრებმაც ოპოზიციიდან, ასევე გაასაჩივრეს გასული წლის არჩევნების შედეგები, თუმცა არც ამ საკითხზე უმსჯელია საკონსტიტუციო სასამართლოს. მას შემდეგ კი, როდესაც ქართული ოცნების ხელისუფლებამ განაცხადა, რომ ისინი არჩევნების შემდეგ მოხდა ეს, განაცხადა, რომ ისინი აჩერებდნენ ევროპასთან ევროინტეგრაციის პროცესს და მოლაპარაკებების დაწყებას გახსნას არ აპირებდნენ, სწორედ ამას მოყვა მოსახლეობის საყოველთაო პროტესტი და მას შემდეგ საქართველოს მოქალაქეები დგანან ქუჩაში, თითქმის ყველა ქალაქში საქართველოში და მოითხოვენ ქართული ოცნების ხელისუფლების გადადგომას, რომელსაც არალეგიტიმურ ხელისუფლებას უწოდებენ, ასევე მოითხოვენ ახალ თავისუფალ არჩევნებს და პოლიტპატიმრების გათავისუფლებას, რადგან როგორც თქვენთვის ცნობილია, ქვეყანაში აი ამ განცხადებას ევროინტეგრაციის პროცესის შეჩერებას მოყვა მასობრივი მღელვარება და ამ საპროტესტო აქციების ჩასახშობად ქართული ოცნების ხელისუფლებამ გამოიყვანა საპოლიციო ძალები, ასევე შავნიღბიანები არ ბევდნენ პროტესტში მონაწილე მოქალაქეებს. თქვენ იცით, რომ გასული წლის ნოემბერში საპროტესტო აქციების დარბევისას დაშავდა 400-ზე მეტი ადამიანი, მათ შორის მძიმედ იყვნენ დაშავებული ადამიანები, 80 ადამიანი ჰოსპიტალიზირებული იყო. ამ საპროტესტო აქციების გაშუქების დროს შავნიღბიანებმა იძალადეს მათ შორის ჟურნალისტებზე, როგორც ფიზიკური, ასევე სიტყვიერი შეურაცხყოფა მიაყენეს და აუწყვიეს ტექნიკა იცით ჟურნალისტებს და ეს რეპრესიები აიქედან მოყოლებული დღემდე გრძელდება. თქვენ იცით, რომ გასული წლიდან მოყოლებული დღემდე ქართული ოცნების ხელისუფლება მიიღო არაერთი რეპრესიული კანონი, რომელიც პირდაპირ მიმართულია სიტყვისა და გამოხატვის თავისუფლების წინააღმდეგ. ბოლო პერიოდში კი მოქმედებაში შევიდა ქართული ოცნების მეორე რუსული კანონი, ეგრეთ წოდებული ფარა, რომელსაც ფარას ეძახის ქართული ოცნება, მაგრამ რეალურად ეს არის მეორე რუსული კანონი, რომელიც მიმართულია არასამთავრობო სექტორის, სამოქალაქო სექტორის და მედია ორგანიზაციების წინააღმდეგ. ასევე გრანტების შესახებ მიიღო ქართული ოცნების არალეგიტიმურმა ხელისუფლებამ კანონი, რომელიც კრძალავს მათი ნებართვის გარეშე ნებისმიერი დაფინანსების მიღება საერთაშორისო ორგანიზაციებიდან. და ასეთი რეპრესიული საკანონმდებლო პოლიტიკის ფონზე ქვეყანაში მე-9 თვეა მიმდინარეობს საპროტესტო აქციები და როგორც გითხარით, მოქალაქეები მოითხოვენ ახალ არჩევნებს თავისუფალ გარემოში, მოითხოვენ, რომ საქართველოს სასწრაფოდ დაუბრუნდეს ევროინტეგრაციის გზას, რადგანაც თუ ეს პროცესი შეჩერდება, საქართველო აღმოჩნდება დასავლური სამყაროს მიღმა რუსეთის პირისპირ ოკუპირებული ქვეყნის, ოკუპანტი ქვეყნის პირისპირ და სრულიად მოწყდება, ასე რომ ვთქვათ, ცივილიზებულ სამყაროს. ასევე შეგახსენებთ, რომ დღეს ავსტრიელი ევროპარლამენტარი ლენა შილინგი გამოეხმაურა პოლიტპატიმრების თემას, მათ შორის მზია ამაღლობელის თემას. მან კიდევ ერთხელ გაუსვა ხაზი იმას, რომ
და თქვა რომ მზიამაღლობელის პატიმრობის საკითხი უნდა გახდეს ძალიან მნიშვნელოვანი არა მარტო საქართველოსთვის, არამედ მთელი ევროპისთვის, რადგან ეს არის ჩვენი ღირებულებების დაცვა იმ ქვეყნებში, რომლებშიც ევროკავშირი შიგნით გვინდა რომ გქონდეს, განაცხადა ლენა შილინგმა პირველის ეთერში მისამან ეს ინტერვიუ. ასევე ამ ინტერვიუში მან ისაუბრა საქართველოში შექმნილ მძიმე მდგომარეობაზე, ისაუბრობდა იმაზე, რომ დემოკრატიებში ჩვენი მიზანია ჰქონდეს თავისუფალი და სამართლიანი არჩევნები, რადგან ეს არის დემოკრატიის ქვაკუთხედი, ამბობდა ლენა შილინგი. ქართველებს უნდა ჰქონდეთ შანსი, რომ აჩვენონ ის, რაც მათ სურთ რეალურად და არა იმ ხრიკებით, რომელიც ჩვენ გასულ არჩევნებზე ვნახეთ და რასაც ჩადიოდა ქართული ოცნება. და რასაც ახლა ჩადის, აშკარაა რომ ის არ არის დემოკრატიული ძალა. ამიტომ ჩვენ არ ვცნობთ ასეთ მთავრობას, რომელიც არ აძლევს ხალხს ქმის მიცემის უფლებას, რადგანაც ეს არის არადემოკრატიული. ასევე მან ისაუბრა იმაზე, რომ თუ ავტოკრატიული რეჟიმები დიქტატურად გადაიქცევიან, მაშინ ევროკავშირის წევრობის შანსი საქართველოს ვერ ექნება, ისევე როგორც სხვა ქვეყნებს, თუ კი ამის სურვილი ექნებათ და არ იქნება ამ ქვეყნებში დემოკრატია. ამიტომ ევროპარლამენტარი საუბრობს იმაზე, რომ სახელმწიფოები უნდა მიხვდნენ, რომ საქართველო ახლა არის ყველაზე მძიმე მდგომარეობაში და არ უნდა დაუშვან საქართველოს ხელისუფლების ანტიდემოკრატიული ქმედებები, რომელიც საქართველოში ავტოკრატიის შემდეგ ახლა უკვე დიქტატურის დამყარების ზღვარზეა. შილინგმა ასევე ისაუბრა იმაზე, რომ ჩვენ ვეცდებით, რომ ეს ანტიდემოკრატიული ნაბიჯების, პოლიტიკური პატიმრების ყოლის გამო საქართველოს მთავრობას პასუხისმგებლობა დავაკისროთო და ისაუბრობდა, რა თქმა უნდა, სანქციებზე, ასევე ისაუბრობდა იმაზე, რომ აუცილებლად უნდა გათავისუფლდნენ საქართველოში პოლიტპატიმრები, უნდა გათავისუფლდეს მათ შორის ჟურნალისტი მზიამაღლობელი, რომელიც 25 წლის 11 იანვრიდან დაკავებული ყავს ქართული ოცნების ხელისუფლებას და არაერთხელ დაარღვია უდანაშაულობის პრეზუმცია, როგორც მზიამაღლობელთან დაკავშირებით, ასევე სხვა სინდისის პატიმრებთან დაკავშირებით. ასევე მინდა შეგახსენოთ, რომ დღევანდელ აქციაზე აქტივისტები აპირებენ კონკრეტული განცხადებების გაკეთებას სავარაუდოდ არჩევნებთან დაკავშირებით და იმ პროტესტის მნიშვნელობაზე, რომელიც დღეს ქვეყანაში მიმდინარეობს და შევეცდებით, რომ ეს განცხადება ჩვენ პირდაპირ ეთერში შემოგთავაზოთ, როგორც ხედავ, მზადებიან განცხადების გასაკეთებლად და ჩვენ შევეცდებით, რომ ეს განცხადებები მოისმინოთ ბათუმელების პირდაპირ ჩართვაში. ასევე სანამ კონკრეტული განცხადებები გაკეთდება, მინდა გესაუბროთ იმ ფაქტთან დაკავშირებით, რომელიც ცოტა ხნის წინ მოხდა თბილისში და ალბათ ეს ვიდეო ყველამ ნახეთ, როდესაც თუ როგორ მოექცნენ პოლიციელები ქუჩაში მოქალაქეს, რომელიც გამოესარჩლა კონკრეტულ მძღოლს, რომელსაც პოლიცია ქუჩაში აკავებდა. ეს იყო ძალიან შემაძრწუნებელი კადრები, რადგანაც პოლიციელი ხანდაზმულ ადამიანს ფაქტობრივად ფიზიკურად შეეხო უხეშად და შეეცადა მის დაკავებას მხოლოდ იმიტომ, რომ მოქალაქე გამოესარჩლა მეორე მოქალაქეს და პოლიციელს უთხრა, რომ უბრალოდ ისინი, ასე რომ ვთქვათ, არასამართლიანად და უკანონო ქმედებებს ახორციელებდნენ მოქალაქის მიმართ. და აი ასეთი უხეში იყო პოლიციელის რეაქცია დაკავების პროცესში ხანდაზმულ მოქალაქეს გული წავიდა, დაეცა, ყველამ დაინახა ეს კადრში და იმის მიუხედავად, რომ ვთქვათ, საპატრულო პოლიციას რაღაც საფსრაფო ღონისძიებები გაეტარებინა გულწასული მოქალაქის დასახმარებლად, მათი რეაქციები იყო სრულიად ასე რომ ვთქვათ, შეუსაბამო, მოქალაქეებმა გამოიძახეს თავად სასწრაფო დახმარება და ასე აღმოუჩინეს ხანდაზმულ ადამიანს პოლიციის მხრიდან ძალადობის მსხვერპლ საქართველოს მოქალაქეს დახმარება. ასევე ალბათ ინფორმირებული ხართ იმასთან დაკავშირებით, რომ თითქოს რაღაცა
რაღაც აი ნარკოპოლიტიკა შეცვლას აპირებს ქართული ოცნების ხელისუფლება. თქვენ იცით რომ რამდენიმე წლის წინ მათ მიიღეს ასე რომ თქვათ მარიხუანის ლეგალიზაციასთან დაკავშირებით კანონი, მაგრამ ახლა ამ ყველაფრის პირიქით შემოbrunებას აპირებენ. ისინი მათ მიიღეს საკანონმდებლო ცვლილებები, რომლის მიხედვითაც ბევრად გამკაცრდა ქვეყანაში ნარკოპოლიტიკა, თუმცა რეალური და ქმედითი ნაბიჯები ამ კუთხით არ დაგვინახავს ჯერ თუ როგორ აპირებენ ისინი ასე რომ თქვა ნარკო დამოკიდებულების წინააღმდეგ ბრძოლას. ერთადერთი მხოლოდ იმას ვხედავთ რომ საპროტესტო აქციებში მონაწილე ახალგაზრდებს ხვდებიან ძირითადად ეს პოლიციელები აკითხავენ სახლებში კონკრეტულ მისამართებზე თითქოს შემთხვევით და ეუბნებით ცდილობენ რომ ეს ადამიანები გადაიყვანონ შემოწმებაზე ნარკოტესტი ჩაუტარონ და ასე შემდეგ. მოქალაქეების განცხადებით ეს ყველაფერი ეს პროცესი არის მიმართული არა ნარკომოხმარების წინააღმდეგ და იმისკენ რომ თქვათ რაღაცნაირად შემცირდეს ქვეყანაში ხო ნარკოტიკების მოხმარება ან რეალიზება, არამედ იმისკენ არის მიმართული რომ კიდევ ერთი რეპრესიული მექანიზმი აამუშაოს ქართულმა ოცნებამ აქტივისტების წინააღმდეგ და მიეცეს საბაბი მათი თქვათ პოლიციაში გადაყვანის, გაჩერების, გაჩხრეკის და მათზე ფსიქოლოგიური ზემოქმედების. სანამ განცხადებებს გააკეთებდნენ, ჩვენ შევეცდებით ასევე რომ დღის განმავლობაში მიმდინარე სხვა ინფორმაციებიც გაგაცნოთ. მაგალითად ის რომ დიდი ბრიტანეთის პარლამენტმა დაიწყო საქართველოს საკითხების განხილვა. მაგალითად ბრიტანეთის საგარეო საქმეთა მინისტრი მინის კითხეს დღეს იმასთან დაკავშირებით თუ რაზომების მიღებას აპირებენ ვირჯინიის კუნძულებთან დაკავშირებით, სადაც საუბარია იმაზე, რომ ქართული ოცნების წარმომადგენლებს თავიანთი აქტივები აქვთ გადანახული და როგორ იმოქმედებს ამ ყველაფერზე ის დაანონსებული სანქციები, რომელსაც მუშაობს დიდი ბრიტანეთის მთავრობა. თქვენ იცით რომ ასევე დიდი ბრიტანეთის გარდა ასევე ახალი სანქციების პაკეტი არის შემუშავებული ეგრეთ წოდებული მეგობარი აქტის ფარგლებში და ქართული ოცნების ხელისუფლება სავარაუდოდ ელოდება ამ სანქციების ამოქმედებას და რამდენად აისახება ვთქვათ ეს დღეს არსებულ რეპრესიულ ოცნების ხელისუფლებაზე, ამას თქვათ გვიჩვენებს მოვლენების განვითარება. სანამ რაღაც კონკრეტული განცხადებები გაკეთება, ჩვენ შევეცდებით რომ აქ ყოფ მოქალაქეებსაც გავესაუბროთ. მოგესალმებით, ხო არ გაქვს სურვილი ბათუმელების ეთერში ისაუბროთ? თქვენ ახლა პლაკატი გაქვთ უსახლკარო დედები, შუშუმშვილებით ვითხოვთ ბინით უზრუნველყოფას. აი მაგალითად ჩვენ გვახსოვს და სულ ვაშუქებდით ბათუმელები უსახლკაროების თემას და გვახსოვს ის დღეები, როდესაც აი აქ მთავრობის სახლის წინ თვეობით იყავით უსახლკარო ადამიანები, მართავდით საპროტესტო აქციებს იმისათვის, რომ მიგეღოთ საცხოვრებელი ფართი, რომელსაც თხოვთ ხელისუფლებას წლების განმავლობაში, ხო? და მე მგონი მუდმივად ისმენთ იმას, რომ არ არის საბინაო ფონდი, რომ ხელისუფლებას არ აქვს შესაძლებლობა სახელმწიფოს რომ ეს ბინები გადმოგცეთ, თუმცა ჩვენ ვხედავთ რაღაც პერიოდში ვთქვათ, რომ აი ქალაქის მერია გარკვეულ მოქალაქეებს აძლევს საცხოვრებელ ფართებს. დღესაც იყო მაგალითად შემთხვევა, მრავალშვილიან ოჯახს გადასცეს ფართები
მაინტერესებს როგორ ხდება შერჩევა, ვთქვათ, თქვენი დამოკიდებული, თქვენი პოზიცია როგორია ამ საკითხთან დაკავშირებით, რომ მაგალითად ვისთვის არსება, ვისთვის ჩნდება ეს საბინაო ფონდი და ვისთვის არა აქვთ ეს საბინაო ფონდი. ანუ რა ნიშნით ხდება მოქალაქეების დახარისხება, ვთქვათ. მოგესალმებით ბათუმელებს. ჩემი გადმოსახედიდან დავაფიქსირებდი ჩემას, რომ რამდენიმე ერთი თვის უკან ჩვენ შევხვდით ბატონ გიორგი მურვანიძეს. კონკრეტულად იყო საკითხი უგენაოთა მიმართ. მოხდა მოლაპარაკება, რომ მიგვეცა ჩვენ დრო ერთი თვის შუალედში უნდა დავკავშირებოდით ერთმანეთს. მოშაბათ უშუალოდ ჩვენ ქონდა შეხვედრა ბატონ მერთან. ჩვენი მოთხოვნა იყო, რომ წლობით ვართ თირაში, მყავს შეზღუდულობის შვილები. აქედან გამომდინარე მე თვითონაც თირას ვერ ვიხდით. მათი გადმოსახედიდან იყო ასეთი პასუხი, რომ აჭარას კერძოდ ბათუმის მერიას არ აქვს ფინანსები, რომ უზრუნველყოს უსახკაროები. ანუ საბინაო ფონდი არ გვაქვს საერთოდ უარყეს? მე დავუსვი ასეთი შეკითხვა, რომ აჭარის მთავრობა ოსების ქალაქში რო ჩასახდნენ აი მოსახლეობას რო აუშენეს ბინები, ამაზე გაეცა პასუხი. კონკრეტულად ასე შემოიფარგლენ, რომ აჭარის მთავრობა ჩვენ არ გვეხება. უბრალოდ მაინტერესებს აჭარის მთავრობა თუ მათ არ ეხება, ჩვენ ვინა ვართ ბათუმელები, ბათუმში მაცხოვრებლები. 2 დღეში გადაეცა ბინა, კი ბატონო გადაეცეს, მაგრამ მე იმას ვიტყოდი, რომ წლების განმავლობაში საკუთარი თვალით მაგრანახი, როგორი ნაცვლობის პლანებით ხდება ბინების დარიგება, მორგებული. ასე რომ ჩვენ ბრძოლას გავაგრძელებთ, მანამ სანამ სამართალს არ ავახდეთ. მათი გადმოსახედიდან არსებობს ასეთი პროგრამა, უსახკაროთა პროგრამა, რომელიც დეკემბერში მოხდება შემუშავება. ეს არის კითხვის ნიშნის ქვეშ, რომელიც ჩვენ არ გვაკმაყოფილებს. და არის ბუნდოვნად მოსული მათი გადმოსახედიდან. იყო ცინიკური მიდგომა ჩვენს მიმართ, დამადლებული რომ თქვა თუ რამე საზაფხულო ვაუჩერი ჩვენ მოგცეს, იმას კიდევ გვამადლიან, რომ თქვა 34 წლამდე იყო და მე ამ დაამატა 1 წელი ჩემი თხოვნით, სადღაც 1200 ლარზე ლაპარაკი. უბრალოდ მაინტერესებს ის 500 ლარი არის დახმარება, რომელიც მერის პრეროგატივში შედის, მგონი მოსახლეობას არ აუღია. მათი გადმოსახედა თქვა ის 500 ლარი ჩვენი წლიური შემოსავლის მათი ერთი თვის ხელფასია. წინასაარჩევნო როდესაც ისინი მოდიან უბნებში და ლაკონური სიტყვები შემოიფარგლებიან. ახლა გაგვცენ პასუხი უსახკაროს მოქმედონ. აი თითქმის 2 საათი ავდგავარ აქანე. ჩვენ არავარ წინააღმდეგი, სულ მოყვარე ხალხი ვართ, მაგრამ უცხო ქვეყნის მოქალაქეები უფრო მეტია, ვიდრე ჩვენებურები. უკვე საქართველოს ქართველების გარეშე, რაც უკვე ძალიან საწყენია, ნათლად აისახება დღევანდელი რეალობიდან. გასაგებია ბათუმელებს, რომ რეალობაში ასახავს ჩვენ პრობლემებს, მოვითხოვთ ის ჩოხა ახალუხი არ მოიწყან, რაც მათ წინამორბედება და მათი კვალს დაყვედა და მათი ბედით შემოიფარგლებიან ჩემი დალოცვას ასია და მადლობა. თქვენც უსახკარო ხართ, მე როგორც ვიცი და შიშიმუბაშვილი ყავს თქვენც, ხო? აი როგორც ვიცით, როდესაც საბინაო ფართი გაიცემა, ვთქვათ, ხო, მშენებლობაზე. ბათუმის მერია იმ შემთხვევაში გასცემს ნებართვას, აღნიშნავს მშენებლობის ნებართვები გაეცემა, იქ მშენებელს აქვს ვალდებულება, რომ რაღაც კონკრეტული ფართი გამოყოს მერიის საბინაო ფონდისთვის და ჩვენ ამაზე კონკრეტული მასალაც ჰქონდა მომზადებული, სადაც ჩანს, რომ მერიას აქვს რეალურად საბინაო ფონდი. როგორ ფიქრობთ, რატომ ვერ იმეტებენ ასე რომ ვთქვათ მოქალაქეებისთვის აი ამ ფართებს და რა ნიშნით არჩევენ ადამიანებს? იქ გასაგებია რომ ამბობენ ვთქვათ მრავალშვილიანი ოჯახებია პრიორიტეტი, მაგრამ ხო, სანამ განცხადების გაკეთებას დაიწყებენ, მინდა რომ მოკლედ თქვენი პოზიციაც გითხრათ ამასთან დაკავშირებით. ჩემი პოზიცია მოგესალმებით, ეს არის რომ დიახ, ხანია ბრძოლო, ყველანაირად მიუდექი, ყველა ინსტანციაში ყველაფერი გავაკეთე, დავრჩი ქუჩაში. ჩემი ვეშები იყო სადარბაზოში დაყრილი ქუჩა, ქირა ვეღარ გადავიხადე უკვე. ისე დღეში ვიყავი და ერთი თვე ვიყავით ქუჩაში მე და ჩემი შუშომობირი შვილი. მე ნინო ნიჟარაძემ შემოსახლა ბენეფიციალების სასტუმროში, რომელიც რომ ნერვული სისტემა მოშორებია, ჩემი შვილი ნერვული სისტემა, მაგრამ ისეთი ავადმყოფი არ არის, როგორც იქნებიან. 7 თვეა იქავარ, შემიყვანეს 4 თვით. და 7 თვეა იქავარ, მე გაუსაცლის მდგომარეობაში. 3 თვე არ მიძინია 1 წუთი. არ შემიძლია იქ გაჩერება, მივედი ნინოსთან, მივედი თამაზ
გიორგი მურვანიძეს და მე სადამ აქ ბინაო გიორგი მითხრა თაროზე ხე არ მაქვს შემოდებული ბინაო ევიღო და ქირაში მაინც დამაკმაყოფილე და არა გვაქვს ბიუჯეტი არაფერიო და დღეს ხედავ რომ მრავალშვილიანს მისცა ბინა ყველაფერი ქონია ბინა მისცა რემონტის პულიც მისცა და ჩემთვის ქირა არ ემეტება და მე გიჟებში ვარ იქა გიჟებში ბოდიში ამ სიტყვის უკვე აღარ შემიძლია იქ გაჩერება და თავი უნდა ჩამევიხჩო ალბათ ჩემი შვილი და მე დიდი მადლობა რომ გაგვიზიარეთ თქვენი მოსაზრება როგორც გითხარით აქ მოქალაქეები აპირებენ კონკრეტული განცხადების გაკეთებას და შევეცდები რომ პირდაპირ ჩართვაში შემოგთავაზოთ ეს განცხადება აი ესე ქუჩაზე გვიწე ცოტა იქ. აფნაბა, ცოტა მიწე იქ. გაუცვალე ადგილი და მე აქ ასევე ვხედავთ პლაკატს თავისუფლება რეჟიმის ტყვეებს და რა თქმა უნდა ისიც რომ ამ საპროტესტო აქციების ერთ-ერთი მთავარი მოთხოვნა არის ეს რომ დაუყოვნებლივ გათავისუფლდნენ სინდისის პატიმრები. და ამის პარალელურად რა თქმა უნდა მოქალაქეები ითხოვენ თავისუფალ გარემოში ახალი საპარლამენტო არჩევნების ჩატარებას და ევროინტეგრაციის პროცესის აღდგენას ქვეყანაში. ველოდებით რომ დაიწყონ მოქალაქეებმა კონკრეტული განცხადება და მოისმენთ მათ გზავნილებს ასევე ვხედავთ აქ პლაკატებს არარუსულ არჩევნებს მოვა დრო და იგივე ხალხი ყოფას გიტირებს სხვათა შორის ეს ფრაზა გააჟღერა დღეს მოქალაქემ რომელიც გახდა პოლიციის მხრიდან ასე რომ ვთქვათ ძალადობის მსხვერპლი ის საუბრობდა ზუსტად იმაზე რომ თუ დღეს კონკრეტული მოქალაქეები არ ამოვიღებთ ხმას პოლიციურ დანაშაულებზე ხვალ ეს ამ დანაშაულების მსხვერპლი გახდება ყველა და ის ძალადობა რომელსაც დღეს ვხედავთ პოლიციელების მხრიდან შეეხება ნებისმიერ მათგანს. სწორედ ამაზე საუბრობდა დღეს ის კონკრეტული მოქალაქე ხანდაზმული ადამიანი რომელსაც ხელბორკილების დადების მცდელობის დროს წავიდა გული და დაკარგა გონება. დაახლოებით ამ განცხადების გზავნილები ჩანს არარუსულ არჩევნებს და ის რომ ქართული ოცნების მიერ ჩატარებული არჩევნები ეს არის რეალურად რუსული არჩევნები. სავარაუდოდ ეს განცხადებაც დაახლოებით მსგავსი შინაარსის იქნება. აპირებთ უკვე განცხადების გაკეთებას. ლოკო ზასკელია ფიქსელი მაჩორის ჩაგეტევა გამოაჩინე ისი და აბა მიკროფონი გატობა ჩაგინეთ ნერი ჩამირთე მიკროფონი მიდი ჩაგიშოს არ იჭრება ასევე ბათუმელების ლაივს ვინც ამ დროისთვის შემოუერთეთ შეგახსენებთ რომ დღეს არის 226-ე დღე პროტესტის მათ შემდეგ რაც საქართველოს მოქალაქეები ქვეყნის თითქმის ყველა ქალაქში გამოდიან და ასე გამოხატავენ პროტესტს ისინი აპროტესტებენ გასული წლის არჩევნების შედეგებს არ აღიარებენ როგორც არც ამ არჩევნების შედეგებს ასევე ქართული ოცნების ხელისუფლებას რომელსაც დღეს მოქალაქეების განცხადებით ფაქტობრივად მიტაცებული აქვს სახელმწიფო ინსტიტუციები და არაერთხელ გაჟღერდა იმასთან დაკავშირებით განცხადება რომ დღეს არის მიტაცებული კონკრეტული პარტიის მიერ სახელმწიფო ასევე მოქალაქეები ამ პროტესტის დროს მოითხოვენ ახალ არჩევნებს პოლიტპატიმრების გათავისუფლებას რადგანაც იცით რომ 64 პოლიტპატიმარი ამ დროისთვის ქვეყანაში მათ შორის ყველა პროფესიის ადამიანები არიან თითქმის სტუდენტები, ჟურნალისტი, პოლიტიკოსები, პოეტი, მწერალი, ხელოვანი ადამიანები
ყველა პროფესიის ადამიანი გახდა დღეს ქართული ოცნების რეჟიმის მსხვერპლი და მათ შორის არიან 19 და 20 წლის სტუდენტები, როგორც იცით, ციხეებში და მათ გათავისუფლებას ითხოვენ მოქალაქეები. ასევე შეგახსენებთ, რომ ოპოზიციური პარტიის თითქმის ყველა ლიდერი არის დაკავებული და ისინი დააკავეს წულუკიანის ეგრეთ წოდებულ კომისიაზე არ მისვლის გამო. მოგესალმებით ყველას ქალაქიდან, ბათუმიდან, რომელიც 226 დღეა წყვეტად დგას რუსული რეჟიმის წინააღმდეგ ევროპული მომავლის სადარაჯოზე ამ ქვეყნის. ჩვენ გვინდა თანადგომა მხარდაჭერა გამოუცხადოთ 19 ივლისს თბილისში დაგეგმილ აქციას მის ორგანიზატორებს, ყველა თანამებრძოლს და დაუდასტუროთ ჩვენი ერთგულება ყველა იმ პრინციპისა და იდეისადმი, რომელზეც დგას რეალურად ჩვენს ქვეყანაში უპრეცედენტო, უწყვეტი საპროტესტო მოძრაობა. ჩვენი აქციების მთავარი მიზანი და მოთხოვნა ისევ რჩება პოლიტპატიმართა გათავისუფლება და ახალი არჩევნები, რომლის ჩატარებაც რეალურად შეუძლებელია შეძლოს რუსულმა რეჟიმმა, რომელსაც მიტაცებული აქვს ქართული სახელმწიფო, ათეულობით პოლიტპატიმარი ყავს გამოკეტილი ციხეში, რომელსაც სასამართლო აღმასრულებელი ხელისუფლება ყავს სრულად უზურპირებული და ჩვენი მთავარი სამოქმედო გეგმა ისევ და ისევ რჩება შეუთანხმებლობა, მიუღებლობა, არ აღიარება და წინააღმდეგობა რუსული რეჟიმისა, რომლის მთავარი მაგალითიც, ერთ-ერთი მნიშვნელოვანი მაგალითი საზოგადოებას სამოქალაქო ორგანიზაციებმა, სამოქალაქო სექტორმა აჩვენა ჯერ კიდევ რუსული კანონის მიღებისას, როდესაც ჩვენ უარი განვაცხადეთ აგვესრულებინა რუსული რეჟიმის მოთხოვნა და უარი განვაცხადეთ აგენტთა რეესტრში, უცხო ქვეყნის აგენტთა რეესტრში რეგისტრაციასთან დაკავშირებით. ასე რომ გელოდებით ყველას 19 ივლისს, მათ შორის ბათუმში 20 საათიდან, რათა კიდევ ერთხელ ვუთხრათ რუსულ რეჟიმს არა. დიახ, მოგესალმებით ბათუმიდან, რომელიც ყველაზე თვალსაჩინო მაგალითია იმისა, თუ როგორ გადააქცია მარიონეტულმა რეჟიმმა აჭარის ერთ-ერთი ყველაზე მიმზიდველი ქალაქი პირადი შუღლის და ანგარიშტორების ადგილად. დღეს ფაქტობრივად ოლიგარქმა არჩევნებს აზრი დაუკარგა, მას აქვს ლეგიტიმაციის პრობლემები, როგორც ქვეყნის შიგნით, ასევე ქვეყნის გარეთ. სწორედ ამ არგუმენტზე დაყრდნობით, ჩვენ მივიჩნევთ, რომ ბოიკოტი არის ერთადერთი სწორი და ოპტიმალური ინდიკატი, რომლის მეშვეობითაც ჩვენ შევცვლით ამ ქვეყანაში მდგომარეობას. ერთიანი ნაციონალური მოძრაობის აჭარის ორგანიზაცია უერთდება 19 ივლისს დაგეგმილ აქციას და მივიჩნევთ, რომ აგონიაში მყოფ რეჟიმს მხოლოდ გონივრული და ქმედითი ნაბიჯებით დავასრულებთ. მოგესალმებით. მე მინდა შევეხო ეგრეთ წოდებულ ადგილობრივ არჩევნებს და მინდა შევეხო იმ ადამიანებს, ვინც ცდილობს, რომ დაგვარწმუნოს და საზოგადოება შეიყვანოს შეცდომაში, რომ ჩვენს ქვეყანაში კიდევ არის შესაძლებლობა ქართული ოცნების მმართველობის პირობებში ჩატარდეს დემოკრატიული არჩევნები. ჩვენ ახლა ვიმყოფებით ქალაქში, რომელმაც არაერთ გზის უთხრა უარი ქართულ ოცნებას, სხვათა შორის არჩევნების მეშვეობით, მაგრამ ხედავთ ვის აქვს მართვის სადავეები მიტაცებული, მათ შორის ჩვენ საყვარელ ქალაქში თუ ჩვენ საყვარელ ქვეყანაში. მაშინ როცა ქვეყანაში ყავს ათობით პოლიტიკური პატიმარი, მაშინ როცა პოლიტიკური ლიდერები არიან ციხეში, მაშინ როცა დაკვირვების შესაძლებლობა არ აქვს არავის, მათ შორის როგორც საქართველოს მოქალაქეებს, ასევე საერთაშორისო თანამეგობრობას. ჩემი აზრით, მინიმუმ კარგ შემთხვევაში ამაზე საუბარი არის რაღაცა ტყუილში ცხოვრება და ცუდ შემთხვევაში თქვენ თვითონ განსაზღვრეთ, რას ნიშნავს ეს ყველაფერი. რუსული რეჟიმი 4 ოქტომბრის რუსული სპეცოპერაციით ვერ ჩამოიშლება. რუსული რეჟიმი ჩამოიშლება თანმიმდევრულობით, რეჟიმთან არ თანამშრომლობით და ეს ადამიანები და არა მხოლოდ სწორედ ამ ბრძოლის ხაზს ვირჩევთ. ამიტომ 19-ში 20 საათზე ყველას გელოდებით ბათუმში საკონსტიტუციო სასამართლოსთან, ეგრეთ წოდებულ თავისუფლების კვარტალში. მადლობა. რამდენიმე კადრია და გავხსნით.
თქვენ მოусმენდით დღევანდელ განცხადებას და როგორც მოისმინეთ, ეს განცხადება უკავშირდება თვითმმართველობის არჩევნებს, რომელიც მიმდინარე წლის ოქტომბერს არის დანიშნული და თქვენ იცით, რომ ამ არჩევნებს თითქმის ყველა ოპოზიციურმა პარტიამ გამოუცხადა ბოიკოტი. თავისუფლება რეჟიმის წვეთ! ბოიკოტი რუსულ არჩევნებს! თავისუფლება რეჟიმის წვეთ! ბოიკოტი რუსულ არჩევნებს, თავისუფლება რეჟიმის წვეთ, ეს არის განცხადების შინაარსი და როგორც მოისმინეთ, აქ ყოფილი მოქალაქეები, აქტივისტები აცხადებენ, რომ ისინი უერთდებიან 19 ივლისს დაგეგმილ საყოველთაო მასობრივ აქციას, რომელსაც მოქალაქეები კიდევ ერთხელ დააფიქსირებენ თავიანთ პოზიციას იმასთან დაკავშირებით, რომ 4 ოქტომბერს დანიშნული თვითმმართველობის არჩევნები ისეთივე მიტაცებული იქნება ქართული ოცნების ხელისუფლების მხრიდან, როგორც მიიტაცა ვთქვათ მან საპარლამენტო არჩევნები. მოქალაქეების არგუმენტი არის ის, რომ არ არის თავისუფალი გარემო არჩევნების ჩატარებისთვის, რადგან არაერთი რეპრესიული კანონი აქვს ქვეყანაში მიღებული, რომელიც აფერხებს როგორც თავისუფალი მედიის მუშაობას, ასევე ფაქტობრივად აუქმებს ქვეყანაში არასამთავრობო სექტორის არსებობას, სამოქალაქო საზოგადოების არსებობას და ბუნებრივია ასეთ პირობებში მოქალაქეები მიიჩნევენ, რომ შეუძლებელია თავისუფალი არჩევნების ჩატარება. როგორც აქ მოისმინეთ, მოქალაქეები მიიჩნევენ, რომ ეს არჩევნებიც იქნება ისეთივე რუსული სპეცოპერაცია, როგორიც იყო მაგალითად გასული წლის საპარლამენტო არჩევნების შედეგები, რომელმაც ვერ გამოხატა მოქალაქეების თავისუფალი ნება. ლარა, ხომ არ გაქვს სურვილი ბათუმელების ეთერში გაგვესაუბრო? აქ იყო პრინციპში კიდევ ერთხელ გაჟღერებული ის, რომ პროტესტში მყოფი მოქალაქეები არ იზიარებენ ამ არჩევნებში მონაწილეობას, მაგრამ მინდა რომ კიდევ ერთხელ აუხსნათ დანარჩენ საზოგადოებას, ვისაც თქვათ კითხვის ნიშნები აქვს ჯერ კიდევ, რომ რატომ არ ღირს ამ არჩევნებში მონაწილეობა და რატომ არის ეს იგივე რუსული სპეცოპერაცია, როგორიც ვნახეთ ოქტომბრის არჩევნების დროს. პასუხი ისევ კითხვაშია ვფიქრობ 26 ოქტომბერი 2024 წლის არჩევნები იყო რუსული სპეცოპერაცია, სადაც რუსულმა რეჟიმმა, ივანიშვილის რეჟიმმა გვაჩვენა თუ რამდენად შეუძლია ხალხის კონტროლი საქართველოში. მათი ამომრჩეველის და არა მარტო ამომრჩეველის ხმის მოსყიდვა, ხმის მოპარვა ქართულმა ოცნებამ 26 ოქტომბრის არჩევნები წაგვართვა ქართულ ხალხს, ესე უბრალოდ მოგვყარა და შესაბამისად ჩვენ სამოქალაქო საზოგადოება პარტიების უდიდესი ნაწილი გარდა ლელოსა და გახარიისა ხოლო ორმა პარტიამ გადაწყვიტა, რომ მაინც მიიღონ ამ არჩევნებში მონაწილეობა. და რა თქმა უნდა არ ვიმხრობ მე პირადად ლელოსა და გახარიას პოზიციას, მით უფრო როცა ამდენი პატიმარი ყავს ციხეში და რუსული რეჟიმის ლეგიტიმაცია, არალეგიტიმურობაზე თითქმის უკვე მე-9 თვეა მუშაობს და ეს აღიარება რეალურად საერთაშორისო დონეზე თუ სამოქალაქო დონეზე საქართველოში უკვე მოხდა, უკვე ხალხი იმაზე დაიწყო ხალხმა ფიქრი, რეალურად მართლა არის თუ არა ლეგიტიმური ქართული ოცნება ხელისუფლებაში, ხო? შესაბამისად, ეხლა არჩევნებზე გასვლა, ხალხს რო თავი დავანებოთ და რუსულ საქმეს რო თავი დავანებოთ, იქნება უდიდესი შეცდომა, რომელიც დაგწევს როგორც პროტესტანტებს, ისე გამარჯვების ერთი საფეხური მოგვაკლდება სამწუხაროდ ამ თქვათ ნაბიჯს. შესაბამისად, მე ვფიქრობ, რომ ლელომ და გახარიამ უნდა დათმონ მათი პრინციპი, უაზრო პრინციპი, არ ვიცი, შეიძლება ვინც ეთანხმება, გულწრფელად ეთანხმებოდეს, თუმცა უნდა გაიაზრო, რომ მართლა აიხლა თქვენ ფიქრობთ, ხმის დაცვა არის შეუძლებელი ქართული ოცნების არსებობის პირობებში. სამწუხაროდ, ჩვენ სამოქალაქო საზოგადოება ხალხს პირდებოდით, რომ არჩევნებს მოვიგებდით. ახლაც იგივე განმეორდება, დავპირდებით და ეს ხალხი ისე მოტყუებული დარჩება და თუ გვინდა რომ ამ ადამიანების დობა ისევ შევინარჩუნოთ, მაშინ ლელომ და გახარიამ უნდა დათმონ თავისი პოზიცია, უნდა
გადონ პროტესტში მაქსიმალური რესურსი, რაც გააჩნიათ ადამიანური თუ ესე ვთქვათ, ფინანსური და მოაბილიზონ ბოიკოტის კუთხით პროტესტი და არა იმის კუთხით, რომ არჩევნებზე გავიდნენ. არჩევნებზე გასვლა ეხლა არის რუსული საქმე და არ არის კავშირში გამარჯვებასთან ეს ამბავი, ეს არის აღიარება, ხელისუფლების აღიარება, რომელზეც ამდენი ხანი მუშაობდით, რომ ეს აღიარება არ მომხდარიყო მათ. დიდი მადლობა ლარა, რომ გაგვიზიარეთ მოსაზრება. რამის ხუთიმარს გაჯავდა. ხომ არ გავს ბალხას მოკლედ სურვილი რომ მითხრა რატომ არის ბოიკოტი მნიშვნელოვანი თვითმმართველობის არჩევნებზე. იმიტომ რომ შეიძლება ჯერ კიდევ ვიღაც ფიქრობს რომ იქნებ არჩევნებში შესვლა კარგია, იქნებ მართლა უნდა გამოსტაცონ რაღაც რეგიონები. სულ მცირე 13 წელი არჩევნებს ვაკეთებ. ასეთი ცუდი საარჩევნო გარემო და საარჩევნო კანონმდებლობა ქვეყანას არ ქონია. პრაქტიკულად დამკვირვებელი ორგანიზაციები და არა მხოლოდ ადგილობრივი, არამედ საერთაშორისო სადამკვირვებლო მისიებიც კი მოკლებულები ვიქნებით ამ რეგულაციებით ვაკეთოთ ის საქმე, რაც ითვლება საარჩევნო დამკვირვებლობაში. ანუ ხმების დაცვა არის შეუძლებელი? არათუ ხმების დაცვაა შეუძლებელი, პროცესის თანმიმდევრული ასე ვთქვათ დაკვირვება, შეფასება, კონტროლი, ვინმე გამოიყენა თუ არა სხვისი პირადობა, ვინმე ორი პირადობა თუ არა, ორი პირადობით თუ არა, სვის ნაცვლად მისცა თუ არა ყვა. დატრიალდა თუ არა კარუსელი, იყვნენ თუ არა კომისიის წევრები, მიუკერძოებლები თუ პირიქით, იყო თუ არა, ასე ვთქვათ, უშუალოდ საარჩევნო დღეს ყველა ის პრინციპი დაცული, რაც რომლის დაცვაც პრაქტიკულად მოასწავლებს არჩევნების ლეგიტიმურობას. ხო ეს მხოლოდ საარჩევნო დღეზე მაქვს საუბარი. ის რაც რისგანაც შედგება არჩევნები არის წინა საარჩევნო პერიოდი, კონკურენტობა, რესურსებისადმი ხელმისაწვდომობა, ადმინისტრაციული რესურსების გამოყენება. ის რასაც ქართული ოცნება მუდმივად აძახებდა ნაციონალურ მოძრაობას, რომ აი არჩევნები, აი ტექნოლოგიები, მათ ძალიან კარგად დახვეწეს. მიიყვანეს უკიდურეს პერფექციონისტამდე, ანუ იმდენად სრულყოფილი სისტემაა გაყალბების, როცა ათეულობით 1000 მოქალაქის, ასეულობით 1000 მოქალაქის პერსონალური მონაცემი არის დამუშავებული, ყველასთან ცალ-ცალკე აქვს ნამუშევარი და ამაში პრაქტიკულად სახელმწიფო ინსტიტუტები ეხმარებოდნენ და ეხმარებიან ქართულ ოცნებას და ქართულ ოცნებას დიდი ხანია დაწყებული აქვს არჩევნებისთვის მზადება, ამას უბანზე კოორდინატორები, რომლებიც ხანდახან ხოლმე გამოდიან კონტაქტზე, ამას პირდაპირ გეტყვიან. ასეთ პირობებში ამ პოლიტიკური რეპრესიების, თავისუფალი მედიის მოსპობის უკიდურესი ვნების პრაქტიკულად დასავლელ პარტნიორებთან ყველაზე რთული და ყველაზე მძიმე ურთიერთობების ფონზე, როდესაც არ არსებობს ქვეყანაში არც გამოხატვის თავისუფლების გარანტია, არ არსებობს არც ხელისუფლების დანაწილება, როცა არც ერთი სახელმწიფო ინსტიტუტი არ აკეთებს საქმეს ისე, როგორც უნდა აკეთებდეს, იმიტომ რომ ყველაფერი მიტაცებულია ბიძინა ივანიშვილის მიერ და ქართული ოცნების მიერ, როცა ყოფილი ჩინოვნიკები თავს იკლავენ თურმე იმის გამო, რომ რაღაცნაირად ვიღაცები მათზე ძალადობენ და ბოლომდე მაინც არ ამბობენ, როცა ადამიანები კარგავენ საკუთარ პოზიციას, რომელიც ათეული წლების განმავლობაში საგარეო საქმეთა სამინისტროში, თბილისის მერიაში, სხვა სახელმწიფო უწყებებში გამოიხატებოდა პროფესიულად საქმის კეთებით. ასეთ პირობებში, ანუ არჩევნებზე კი არა, სახელმწიფოს ფუნქციონირებაზეც კი ესეც მეტია საუბარი, სამწუხაროდ ერთადერთი მიზეზის გამო, იმიტომ რომ ქართული სახელმწიფო ქართულმა ოცნებამ მიიტაცა. ჩვენ ცხოვრობთ ძალიან არათუ ჰიბრიდულ რეჟიმში, როცა საქართველოს სულ მუდმივად ჰიბრიდულ რეჟიმად მოიხსენიებდნენ ხოლმე, ხო? აი დემოკრატიის ნიშნები და ავტორიტარიზმის ბევრი წილი. ახლა პრაქტიკულად ვართ ავტორიტარიზმში, რომელიც მიექნება დიქტატურას. ასეთ დროს არჩევნებში მონაწილეობა, არცერთი მოქალაქის ხმა არ იქნება გარანტია იმისა, რომ ქვეყანა რაღაც დემოკრატიულად ჩაატარებს ამაში. სულ პირიქით. ქართული ოცნება ამას გამოიყენებს ლეგიტიმაციისთვის და მე გვეტყვის, რომ აბატონო ოპოზიცია მიიღო ხმა, ოპოზიცია მიიღო მონაწილეობა და რატომ არ უნდა ჩაითვალოს არჩევნები არალეგიტიმურად. მადლობა მალხას. მოსაზრების გაზიარებისთვის შევეცდები კიდევ გავესაუბროთ სხვას, თუ კი ამის სურვილი ექნება. მოგესალმებით, ხომ არ გაქვთ სურვილი გაგვიზიაროთ თქვენი აზრი ამ ბოიკოტთან დაკავშირებით, იმიტომ რომ მოქალაქეები შეთანხმდნენ იმაზე, რომ თვითმმართველობის არჩევნებს გამოუცხადონ ბოიკოტი, რადგან
ფიქრობენ, რომ ისევე ვერ იქნება მათი ხმები დაცული ამ არჩევნებზე, როგორც მაგალითად საპარლამენტო არჩევნებზე, იმიტომ რომ დღეს არის მიტაცებული თქვა სახელმწიფო. ქართული ოცნების მიერ თქვენ თუ იზიარებთ ამ მოსაზრებას და რატომ? ზოგადად არჩევნები არის ფარს. ბოიკოტს როცა აცხადებ, ბოიკოტს უცხადებ რაღაც პროცესი, რომელიც არის რეალური პროცესი. ამ შემთხვევაში ჩვენ რეალურ პროცესთან საქმე არ აქვს. ამიტომ ზოგადად ვფიქრობ პარტიები და ყველა ადამიანი, ვინც ამ პროცესში ჩართული არის, აქეთ ამ მხრიდან, ოპოზიციის მხრიდან, უნდა მუშაობდეთ იმაზე და ვლაპარაკობდეთ იმას, რომ ეს პროცესი არ არსებული პროცესია. ამიტომ არ არსებული პროცესის შესვლა ვფიქრობ წამგებიანია, ამას ყველა უნდა ხდებოდეს. ამიტომ რა თქმა უნდა იმ აზრის იმ ხალხის აზრს, რომლებიც ამ პროცესში მონაწილეობას არ აპირებენ, რა თქმა უნდა ვიზია. მადლობა. თქვენც ხომ არ გაქვთ სურვილი გავიზიაროთ თქვენი მოსაზრება? კარგი, შევეცდებით, რომ სხვა მოქალაქეებს გავესაუბროთ. აი ამ ბოიკოტთან დაკავშირებით. ქალბატონო, თქვენ ხო არ გაქვთ სურვილი? აზრ თქვენ რო გითხრათ, რახან პოლიტიკურ პროცესებს საუბრობთ, დღეს იყო განცხადება, რომ ფაქტობრივად ეს იქნება მეორე რუსული სპეცოპერაცია, თუ კი ქართული ოცნება ისევ ჩაატარებს თვითმმართველობის არჩევნებს და რატომ იქნება ეს დამაზიანებელი საქართველოს მოქალაქეებისთვის პირველ რიგში და იმ პროცესისთვის, რომელიც დღეს მიმდინარეობს ქვეყანაში. მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს მაყურებელს. პირველ რიგში არ შემიძლია არ თქვა და სოლიდარობა არ გამოუხადო პოლიტპატიმრებს. ჩვენ ხვალ მივდივართ საბა ჯიქიას მხარდასაჭერად ზუგდიდში და ეს არის 19 წლის ინდიის პატიმარი, ხო, რომელიც 4 წლითა და 6 თვით გაუშვეს ციხეში, სულიად არაფრის გამო. უთითქმეს, ასე ვთქვათ, საქმე და გაუშვეს იმედზე და ეს არის ფაქტიურად ეს არის ქართული ოცნების სახე დღეს, როგორ ებრძვის ახალგაზრდებს და ებრძვის თავისუფალ სიტყვას ჩვენ ქვეყანაში. რაც შეეხება არჩევნებს და თვითმმართველობის არჩევნებს, დღევანდელი ჩვენი განცხადებაც იყო ფაქტიურად ის, რომ უერთდებით 19 ივლისის აქცია, რომელიც არის დაანონსებული თბილისში და ჩვენი მთავარი მოთხოვნა იმ პოლიტიკური პარტიების და მოძრაობების და სამოქალაქო საზოგადოების და აქტივისტების, რომლებიც ვართ ბოიკოტში უკვე 220 დღეა ჩვენ ქვეყანაში, ვუცხადებთ ქართული ოცნების არჩევნებს, ასე ვთქვათ, ბოიკოტს, იმიტომ რომ შეუძლებელია თვითმმართველობის არჩევნებზე გავიდეს პოლიტიკური პარტიები და მიიღოს მონაწილეობა, იმიტომ რომ ეს იქნება ქართული ოცნებისთვის შანსი იმისთვის, რომ საერთაშორისო საზოგადოებას უთხრას, რომ ქართულმა საზოგადოებამ და პოლიტიკურმა პარტიებმა მას მიწეს ლეგიტიმაცია იმ აქტით, რომ დანიშნულ არჩევნებში, პრეზიდენტის ყაველაშვილის ხელმოწერილ არჩევნებში გავიდეს ადგილობრივი მით უმეტეს იმ ფონზე ჩვენ ვიცით, რომ ევროპარლამენტმა არაერთხელ მოუწოდა ხო ქართული ოცნების ხელისუფლებას, რომ უკან წაიღოს თავისი რეპრესიული კანონები, მათ შორის ეგრეთ წოდებული ფარა, ასევე გრანტების შესახებ კანონი, ასევე სიტყვისა და გამოხატვის თავისუფლების წინააღმდეგ მიმართული კანონები და ას აპირებს ამის განხილვას და ჩვენ ვხედავთ ფაქტობრივად არანაირი მტკიცებულებების გამო ყავს ეს 64 ადამიანი ციხეში, ხო? დაპატიმრებული არიან ოპოზიციის ლიდერები, მათ შორის იმ პარტიის ლიდერები, რომლებმაც თქვეს, რომ აპირებენ არჩევნებში მონაწილეობას და რა ვიცი, რამდენად რეალურია, რომ ამ მოცემულობაში თუნდაც ამომრჩეველმა დაიცვა საკუთარი ხმა. წარმოუდგენელია, მე მგონი დღეს ძალიან კარგად უნდა ესმოდეს ქართულ ამომრჩეველს, რომ იმ დროს, როდესაც ჩვენ ვერ შევძელით, გაერთიანებული იყო მთელი საქართველო, მათ შორის საერთაშორისო დამკვირვებლები ჩვენ ქვეყანაში და მაგ შემთხვევაშიც კი ვერ შევძელით, რომ თავი დაგვეღწია გაყალბებისგან და ხმების მოპარვისგან და ჩაატარა ქართულმა ოცნებამ დიდი სპეცოპერაცია ქართული არჩევნების სახით და ეხლა, როდესაც მათ შორის აუგრძალა საერთაშორისო დამკვირვებლებს დაკვირვება, მაშინ როდესაც მედია საშუალებების მენეჯერებს იჭერენ და მედიას უფლებები შეუზღუდა, მათ შორის როდესაც შეცვალა თვითმმართველობის შესახებ კანონები და ასე მთელი ადმინისტრაციული რესურსი არის მის ხელში, დაქვემდებარებული ყავს და შიში რეპრესიები და მათ შორის საჯარო მოხელეებზე და აღარ საუბრობ მათ მაღალ ჩინოსნებს და ასე შემდეგ, რა მდგომარეობაში წყავს დღეს მთელი მისი გარემოცვაც მათ შორის
ამის პირობებში წარმოუდგენელია საქართველოში ჩატარდეს თავისუფალი, დამოუკიდებელი და დემოკრატიული არჩევნები. შესაბამისად, თუ ვინმეს აქვს ილუზია, მათ შორის იმ პოლიტიკურ პარტიებს, რომ მიიღებენ მონაწილეობას ქართული ოცნების არჩევნებში და რაიმეს გამოსწუებენ ამ ხელისუფლებას, არიან აბსოლუტურად ილუზიაში და მე მათაც მოუწოდებდით, რომ დაანებონ ილუზიას და ფანტაზიებს თავი. დღეს მიგონია, რომ ვერავინ ვერ შეძლებს ქართული ოცნების წინააღმდეგ აი ამ სპეცოპერაციას არათანაბარ გარემოში არათანაბარ კონკურენციის პირობებში ქართული ოცნების არჩევნებიდან რაიმე წამოიღოს. ამიტომ ერთადერთი რაც დღეს ყველას, მათ შორის პოლიტიკურ პარტიებს, სამოქალაქო საზოგადოებას და მოქალაქეებს აქვთ გზა დარჩენილი, ეს არის საყოველთაო დაუმორჩილებლობა, უკომპრომისო ბრძოლა ქართული ოცნების წინააღმდეგ, შეუპოვრობა, მოთხოვნა იმის, რომ გათავისუფლდეს პოლიტპატიმრები, დაინიშნოს ქვეყანაში ხელახალი არჩევნები, შეიცვალოს და გაუქმდეს ის კანონები, რომლებიც აქამდე არის მიღებული და კარი გაუხსნათ ჩვენს ქვეყანას ისევ იმ ევროატლანტიკისკენ, სადაც ჩვენი გზა და კურსი იყო და საიდანაც მივდიოდით და მოგვაბრუნა ქართულმა ოცნებმა. აი ეს გზა დარჩა დღეს და ჩვენ ვაპირებთ, რომ გავაგზავნოთ ბოიკოტში ყოფნა. თავისუფლების მოედანი იყო ერთ-ერთი თუ არა პირველი, ვინც ბოიკოტი გამოუცხადა თვითმმართველობის არჩევნებს და გავაგრძელებთ ბოლომდე, მარტონიც რომ დავჭრეთ ამ ბრძოლას მივიყვანთ ბოლომდე. მადლობა აზათ მოსაზრების გაზიარებისათვის. შევეცდები გავესაუბროთ სხვებსაც, თუ კი რა თქმა უნდა სურვილი ექნებათ ამ თემაზე სასაუბროთ. გამარჯობათ, ხო არ გაქვთ სურვილი ბათუმელების ჩართვაში? გაგვიზიაროთ თქვენი მოსაზრება არჩევნების ბოიკოტთან დაკავშირებით. მე თბილისიდან ვარ ჩავასული ამ შემთხვევაში თბილისიდან ბრძოლას მოვიხსენებ. არ აქვს მნიშვნელობა, თავარია საქართველოს მოქალაქე ხართ. აქ იყო საუბარი იმაზე, რომ აბსურდია თვითმმართველობის არჩევნებში მონაწილეობა იმ პირობებში, რა პირობების დღეს არის ქვეყანაში შექმნილი, ხო? მიტაცებული სახელმწიფო და სრულიად არადემოკრატიული გარემო. თქვენ როგორც ამომრჩეველი, როგორც მოქალაქე, ფიქრობთ თუ არა, რომ თქვენი ხმა იქნება დაცული, თუ კი ვინმე გადაწყვეტს სამარჩევნებში მონაწილეობის მიღებას? მე ვეთქვი ამ ბოიკოტს ამით რომ დავიწყოთ და ნამდვილად ეგ შეგრძნება მაქვს მე როგორც მოქალაქეს, რომელსაც სულ ორი ძალაუფლება აქვს, ხო? ერთი ხმა, რომელიც უნდა გამოხატო არჩევნებში და მეორე გარეთ ქუჩაში ყოფნა, რომ გავაპროტესტო, რაც არ მომწონს. პირველი და მძაფრი შეგრძნება, როცა მქონდა შარშან საპარლამენტო არჩევნებში, მოუპარეს ეს ხმა, მაგიტომაც არის რომ ამ ბრძოლაში ვარ დღემდე. ყოველდღიურად და არ მაქვს აბსოლუტურად არანაირი ნდობა მომავალი არჩევნებისადმი, ზუსტად იგივე მოლოდინი მაქვს ერთის მხრივ, გულისხმობ ამ შემთხვევაში ჩემი როგორც ხმის და უცველობის და მეორეს მხრივ ვეთანხმები ყველა იმ არგუმენტს, რასაც ერთის მხრივ საზოგადოება აჟღერებს და ამას მოყვება კონკრეტული პარტიების ბოიკოტიც. არანაირი პირობა არ არის შექმნილი იმისთვის, რომ ჩვენ გქონდეს დემოკრატიული არჩევნები, იმიტომ რომ საერთოდ დემოკრატიული ჩარჩოებიდან არის გასული ქვეყანა, კონსტიტუციის ჩარჩოებიდან არის გასული ქვეყანა, აბსოლუტური უნდობლობა გვაქვს და არ ვაღიარებთ ეგრეთ წოდებულ მთავრობას და მათთან რამე ტიპის საერთო არ ვიცი ფორმატში შესვლაც კი არ განიხილება და მათ შორის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი არის არჩევნები. ასე რომ ვეთანხმები ამ ძალიან დიდი მადლობა რომ გაგვიზიარეთ მოსაზრება. ბათუმელების პირდაპირ ჩართვას ვინ შემოვერთით? ხომ არ გაქვთ სურვილი გაგვესაუბროთ არჩევნებთან დაკავშირებით? და ხომ არ გაქვთ სურვილი გაგვიზიაროთ თქვენი მოსაზრება არჩევნების ბოიკოტთან დაკავშირებით? თქვენ რას ფიქრობთ არჩევნების ბოიკოტთან დაკავშირებით? რატომ არის მნიშვნელოვანი ბოიკოტი? ფიქრობთ რომ თქვენი ხმა ამ არჩევნებზე დაიკარგება? რა თქმა უნდა დაიკარგება. ამაზე მეტი რა უნდა იყოს? მე მილიონჯერ მაქვს ნათქვამი, რომ 1000-ჯერ ვთქვა, 1000-ჯერ გამიმეორო უნდა. იმიტომ რომ სახელმწიფო გადატრიალებაა მომხდარი რუსეთში, მოსკოვში დაწერილი სცენარით და სათავეში არის მოსული მე აღვიქვა ასე ბანდა ყაჩაღების და მკვლელების ბანდა და რა უნდა მოვხოთ, რა ის არჩევნებზე უნდა ვიფიქროთ, როდესაც ყოველდღიურად ათასობით დანაშაული ხდება. რა თქმა უნდა, ისედაც ბოიკოტში ვართ, აქ ვინც გამოვდივართ, ყველა გამოვდივართ
ხმის დასაცავად პრინციპში რომელიც მოქალაქეები ამბობენ რომ წაართვეს ფაქტობრივად ოქტომბერში ხო? რა თქმა უნდა და მეტი არ ვიცი რა როგორ უნდა ყოველდღიურად უნდა ვიაროთ და უნდა გამოვთქვათ ჩვენი პროტესტი. მე ახლა ჩემს თავზე რო ვთქვათ, აი ამ შენობის უკან იმ ხელაზე მიწერია ღმერთის სიყვარული აქვს, ვიყვარდეს ერთმანეთი და ყველანაირად ძალადობის მოწინა ნებისმიერი ძალადობის მოწინააღმდეგე ვარ, მაგრამ ამ ძალადობამ უკვე საზღვარგარეთ გადააჭარბა მთელი საქართველო რა და სინამდვილეში აბსოლუტურად ყველამ უნდა აღვიქვათ ისე რომ მთელი საქართველო არის დატყვევებული და არა ყავს მთავრობა ესენი მთავრობანას თამაშობენ თუ არა მთელი მსოფლიო მიცის რომ არის არალეგიტიმური მართლა ყაჩაღების და ბანდიტების ხროვა რა და ყველანაირი კანონებსაც იღებენ ისეც რომელსაც საერთოდ აი ავტოკრატიული რეჟიმებიც არ იღებდნენ თავის დროზე ასე უცხად და ასე რა ქვია. დიდი მადლობა რომ გაგვიზიარეთ თქვენი მოსაზრება. ხომ არ გაქვს სურვილი ბათუმელებს გაუზიაროთ თქვენი მოსაზრება არჩევნებთან დაკავშირებით? რას ფიქრობთ ამ ბოიკოტზე და საერთოდ რამდენად რეალურია რომ იმ გარემოში ჩატარდეს არჩევნები, რაც დღეს გვაქვს ქვეყანაში და რასაც ხედავთ. ანუ ბოიკოტი არის ძალიან ლოგიკური გაგრძელება იმ ყველაფრის, რაც ხდება ქვეყანაში. ანუ ჩვენ ერთხელ კი არა ძალიან ბევრჯერ, მაგრამ ბოლოს ძალიან გარკვეულად გვითხრეს, რომ არანაირი არჩევნები არ ტარდება, რომ ოცნებას რა რიცხვებიც უნდა იმ რიცხვებს წერს და რომ ხალხს რეალურად მოქალაქეებს ერთადერთი ძალაუფლება ხელისუფლების კონტროლის, რომელიც არის არჩევნები, ეგ წაართვეს. ზუსტად მაგის გამო გამოდივართ ამდენი თვეა უკვე და ვიბრძვით და წინააღმდეგობა ზუსტად იმიტომ არსებობს ამ ქვეყანაში რომ ჩვენი უფლებები და არჩევანის უფლება წარჩინებული არის. აქედან გამომდინარე არანაირი არჩევნების აზრი არ აქვს იმ ფორმით რა ფორმითაც ეხლა აპირებენ რომ თვითმმართველობის არჩევნები ჩაატარონ. შესაბამისად ძალიან ლოგიკური არის ის გადაწყვეტილება რომ ბოიკოტი გამოუცხადდეს ამ არჩევნებს და არავინ არ შევიდეთ იმ თამაში რომელსაც ქართულ ხალხს ვიპირებს. ძალიან დიდი მადლობა რომ გაგვიზიარეთ თქვენი მოსაზრება. ბათუმელების ლაივს ვინ შემოუერთით. შეგახსენებთ რომ 226 დღეა რაც ქვეყანაში მოქალაქეების პროტესტი მიმდინარეობს და ისიც თავარი მოთხოვნები ამ პროტესტის არის რომ ქართული ოცნების ხელისუფლება გადადგეს, რომელიც არ არის აღიარებული საქართველოს მოქალაქეების დიდი ნაწილის მიერ, ასევე არ აქვს მას საერთაშორისო აღიარება და უფრო მეტიც საქართველოს მოქალაქეები, ასევე საერთაშორისო საზოგადოება, ევროკავშირი, ევროკომისია მოითხოვს ქართული ოცნების ხელისუფლებისგან, რომ უკან წაიღოს რუსული კანონები, ასევე ის რეპრესიული კანონები, რომელიც ბოლო პერიოდში მიიღო დაჩქარებულ რეჟიმში და რომელიც ეწინააღმდეგება ადამიანის სიტყვისა და გამოხატვის თავისუფლებას, ასევე მოქალაქეების თავარი მოთხოვნაა, რომ არჩევნები აუცილებლად ჩატარდეს თავისუფალ გამჭვირვალე გარემოში, სადაც თითოეული მოქალაქის კონსტიტუციური უფლება იქნება დაცული ფარულობის, საყოველთაობის და ასე შემდეგ, ასევე თანაბარი გარემო იყოს საარჩევნო კამპანიისთვის და თქვენ მოისმინეთ განცხადებები იმასთან დაკავშირებით, რომ ეს ყველაფერი დღეს არსებული მიტაცებული ხელისუფლების პირობებში არის ფაქტობრივად შეუძლებელი და ამიტომაც აცხადებდნენ მოქალაქეები, რომ დღეს ქართული ოცნების ხელისუფლების პირობებში თავისუფალი არჩევნების ჩატარება არის ფაქტობრივად შეუძლებელი და ამიტომაც მოითხოვენ მოქალაქეები იმას, რომ გადადგეს ოცნების ხელისუფლება, თავისუფალ გარემოში ჩატარდეს არჩევნები, ასევე გათავისუფლდნენ პოლიტპატიმრები, რადგან 64 სინდისის პატიმარი ყავს დღეს ქვეყანას და ასევე საქართველოს აუცილებლად დაუბრუნდეს ევროინტეგრაციის პროცესს, რომელიც შეაჩერა ქართული ოცნების ხელისუფლებამ. მე მადლობას გიხდით იმისთვის, რომ ამ დროის განმავლობაში იყავით ჩვენთან ერთად, უსმენდით ჩვენგან მიღებულ ინფორმაციას, გემშვიდობებით მომავალ შეხვედრამდე.